გამარჯობა, მეგობრებო, მოგეთ დღევანდელ ვიდეოში გასწავლეთ კარებზე ბლოკის მოხსნას. ანუ რას ნიშნავს ეს, როგორც იცით, კარებს როცა ვაღებთ, ვაწვევით ერთხელ და იღება ამ დროს ძღოლის მხარე. ეს კი რჩება დაკეტილად. ამის გაღება უკვე იცით, რომ ანუ ორჯერ უნდა დავაჭიროთ ხელი და აქ შემთხვევაში იღება ესეც. მაგრამ ეხა რა ხდება? Ეხა გიხსნით მხოლოდ ერთხელ დაჭერისას თუ როგორ უნდა გაიხსნას ოთხივე მხარე. ესო განვბლოკოთ. აი ამ ორივე ღილაკს ვაწვევით ერთდროულად ხელს. აი ამას. აი აქ რაც მციმდება, უკვე კარები განვბლოკილია. დააკვირდით. აი უკვე კარები განვბლოკილია. ამ შემთხვევაში უკვე დაიცეჯერ ჩავკეტოთ. Ამ შემთხვევაში უკვე ერთხელ ხელის დაჭერა საკმარისი არის, ათა გაიღოს ოთხივე კარები. აი. Всё. თუ კი გვინდა საწყის მდგომარეობას დაუბრუნოთ, ისევ ამ ორივეს დააჭერთ ხელს, აქ როგორც კი აცმციმდება, ისევ დაიბლოკება კარები. თუ კი ხშირად მარტო მგზავრობთ, ჯობია რომ ისევ მარტო მძღოლის კარები იღებოდეს, მაგრამ თუ კი ხშირად მგზავრებთან ერთად მგზავრობთ, ჯობია რომ ერთი ხილის დაჭერით გაიღოს ოთხივე და რატომ? იმიტომ რომ ხარ ეხ შემთხვევა, როდესაც გავიწყდება კარების ანუ ორჯერ დაჭერა, მძღოლის მგზავრებს გონია რომ ეს კარები ზღიაა და ეჯაჯგურებათ აი ამ სახელურს ლამისა მოტეხონ და ხელში შერჩეთ ეს სახელური. ამიტომ რო არ დაგიზიანოთ სახელური და ამის შემდეგ რამე ზედმეტი პრობლემებისგან თავი ავიცილოთ. აი ამ შემთხვევაში უკვე განვბლოკვა იცით და ერთი ხილის დაჭერით ოთხივე კარები გაიღება ერთდროულად. თუ კი თქვენთვის საინტერესო იყო ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დავითრინეს არხი, მოიწონეთ, რათა არ გამოგჩეთ ესეთი მსგავსი ვიდეოები. კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.